მოგი სამებით კოლეგებო. როგორც ჩანს შემოვიდა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში და დაიწყო სიცრუის ტირაჟირება, რაღაც სასწაული ამბების მოგონება. ბატონ ლევანს შევახსენე. ბატონ ლევან, თუ გახსოვთ, რამოდენიმე თვის წინ გითხარით, რომ არც ერთ ტყუილს არ გაგიტარებთ. ქალბატონმა ანამ თქვა, პრორუსული ძალაო და პრორუსული ძალა ასრულებს ხელშეკრულების ვალდებულებებს, პინათვად არ ასრულებს, ქალბატონო ანა. და სანამ თქვენ სამსახურში არ დადიოდით, თქვენ ბატონი ლევანი და თქვენი კოლეგები, მათ შორის სამშენებლო სექტორში სხვადასხვა კანონმდებლობა მივიღეთ, რომელმაც უნებართო მშენებლობა სისხლის სამართლის დანაშაულად აქცია. ბატონ ლევან, გარემოს დაცვაზე და ტყის ფონზე საუბრობთ. ბატონ ლევან, ნაციონალური მოძრაობის წევრები, რომლებმაც ტყე კინაღამ გაყიდეს მთლიანად და ტყე მთლიანად კინაღამ გაჩეღეთ, გარემოს დაცვის სფეროში ინდულგენციის კანონმდებლობა შემოიღეთ, რომელიც გავაოქვებთ. თავს ნუაქნევთ, ბატონ ლევან, და ტყუილებს ნუამბობთ. მოდუსი იმიტომ არის, იქ მაგისტრალი რომ გენერალურ გეგმა დავამტკიცეთ, და მოდუსი არის 225000 ლარი დაჯარიმებული და მის შენობას ლეგალიზებას არავინ არ გაუკეთებს, აღსრულებაში არის გადაგზავნილი. და შეპეს დეველოპმენტი 900000 არის დაჯარიმებული და აღსრულებაში არის საქმე გასახლებული. რაგესი ამოვნებოდათ, რომ შევარდნილიყავით და დაგვენგრია ბულდოზერებით კერძო საკუთრებაზე? იცით რომელ სახლები ინგრევა, რომელიც უკანონოდ 300 კვადრატული სახელმწიფო მიწაზე რეკრეაციულ ზონებში შენდება, მაგრამ მხოლოდ იმ ადამიანების სახლები უკანონოდ სახელმწიფო მიწაზე აშენებული, რომლებიც სახელმწიფოს უკვე დაკმაყოფილებული ყავს. და სწორედ ქართული ოცნება, რომელმაც ტყის ნაწილში ტყის გადიმართვის პრინციპები შემოიტანა და გთხოვთ გაერკვეთ პრორუსულობაზე, რომ ამბობთ, რას ნიშნავს ტყის გადიმართვა, და ასევე ქართული ოცნება, რომელმაც სისხლის სამართლის დანაშაული შემოიტანა უკანონო მშენებლობაზე, ხოლო ავარიული სახლების, კოოპერატიული ბინადმშენებლობებისთვის და ასევე უსახკაროებისთვის პროგრამული სისტემური მიდგომა დანერგა. და ბატონ ლევან, ნუ იწვალებთ, ჩვენზე კარგად კანონმდებლობას ვერ აღასრულებთ და შეეცადეთ, რომ ნუ მიაყენებთ შეურაცხყოფას ნურავის, მათ შორის პრემიერ-მინისტრის ოჯახს, რომელსაც ისევე როგორც თქვენ, თქვენი პარტიის ყველა წევრს, მე და სხვა ადამიანებს უფლება ჰქონდა მიგვეღო მონაწილეობა იმ აუქციონში, სადაც ტყის მოვლა პატრონობის უფლებით შეგვეძლო მოგვეგო კონკრეტული ლოტი. ეს არის ჩვეულებრივი მიმდინარე პროცესი, რაც ყოველდღიურად მიმდინარეობს. წელწადის განმავლობაში ათასობით ამგვარი იჯარა გაიცემა, ასე რომ ნუ ქმნით სპილოს იმისგან, რაც არ არსებობს, და ძალიან გთხოვთ, ნუ გაგვატყუებთ რა. მადლობა.